შეგროვება დავიწყე პანდემიის დროს, ცოტა რომ გავხალისებულიყავი, რამდენიმე ქოთანი შევიძინეთ და რომ მიხვდი რომ თურმე კარგად გრძნობენ თავს ჩემთან. ნელ-ნელა მივედით ამ რაოდენობამდე, რაც უკვე ადგილის პრობლემაც კი არის. მე თვითონ ვაკეთებ ყველაფერს, ძალიან მიყვარს ეს მიწასთან ურთიერთობა, სუნი მიწის და აი რომ ისრება გარშემო იმ ფიტეს პატარა სახლში, სულ ყველგან მიწები ყრია ხოლმე ძირითადად, არც მაგის პრობლემა არ მაქვს, იმდენად მსიამოვნებს, აი რომ შევეხები მიწას და ფესვებს, მცენარის ძალიან დადებითად მოქმედებს ჩემზე, ამიტომ მე თვითონ ვაკეთებ ყველაფერს, ჩემი შვილებიც მეხმარებიან ხოლმე ხანდახან, მათაც ძალიან მოწონთ. ეს არის ჩემი ყველაზე საყვარელი კუთხე. დედა ჩემის ნახატი და მცენარეები. სულ მინდა ხოლმე შევავსო, კიდე არ მყოფნის მაინც ეს რაოდენობა. ერთ-ერთი პირველია, სადაც მოვდივარ დილაობით, რომ ვიღვიძებ და ველაპარაკები კიდევაც ხან, ძალიან მიყვარს, რა თქმა უნდა, ვათვალიერებ რამე ხოლმე ჭირდებათ. ძალიან მიყვარს ამ ახალი ფოთოლი ამოსდის და ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ფაზა, ეს ჩვილი ფოთოლი რომ ამოსდის, ვეფერები ხოლმე და გულშემატკივრობ, რომ ჯანმრთელი გაიზარდოს. ყველაზე გავრცელებული ეპიპრემიუმი, რომელიც დაბალ განათებაზეც შეგიძლია დასვა. იზრდება ძალიან სწრაფად და ფოთლების სიდიდეს და სიჯანმრთელესაც მშვენივრად ინარჩუნებს. ერთ-ერთი ყველაზე მარტივი დამწყებებისთვის ძალიან კარგია, პირველად მეც ეს შევიწინე და გადასარევად გრძნობს თავს. ყველა სათბურში დავდივარ ხოლმე. ძალიან მიყვარს, იმ შემთხვევაშიც კი როცა არ ვაპირებ შეძენას, უბრალოდ აი ამდენ სიმწვანეს რომ ხედავ, ძალიან მიყვარს მათ გარემოცვაში ყოფნა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი დიფენბახია სეგუ. ძალიან მოყვარს ამასაც დანამვა. მიხედავთ იმისა, რომ ესეთი უცხო და ეგზოტიკური შესახედაობა აქვს, დიდ პრობლემას არ წარმოადგენს. საკმაოდ მარტივია. მთელი ფოთლები, რა თქმა უნდა, უნდა შემოვაცავოთ. ეს არის კალათიას ერთ-ერთი სახეობა. ახლახანს შევიძინე და ცოტა მშინოდა, მაგრამ ჯერჯერობით კარგად არის. მგონია რომ პიროვნებაა, იმდენად განსხვავებულია. კალათიას ის ჩასვლისას წევს ფოთლებს და ამიტომ ლოცველსაც ეძახიან, მაგრამ ამას ის იმდენად თავისებური კანონზომიერება აქვს ამ ფოთლების აწევა დაწევის, რომ ვერ მიხვდები რა მოწოს, რა არ მოწოს და ამიტომ ეს დავფოფინებ, ესე ვთქვათ, ვამოწვევ ტენიანობას, ნიადაგის ველაპარაკები, ფერები, რომ არაფერი არ ეწყინოს. ხავერდის არის, ეს განსაკუთრებით მომწონს, მზის ჩასვლისას ძალიან ლამაზია, ხავერძე ხვდება ეს ოქროსფერი სხივები.
რაღაც მახსოვს, როგორი იყო სახლი ამათ გარეშე. პირველი, რასაც ვაკეთებ, ერთ-ერთი, რასაც ვაკეთებ, როცა ვიღუძებ, აი მოდივარ ამათთან და ვათვალიერებ და ვიღებ ენერგიას, რასაც ქვია, რომ შემოვდივარ სახლში, მაშინაც აი მიხარია, რომ ხედავ სიმწვანეს და სიცოცხლეს, რა თქმა უნდა, ჰაერს ასუფთავებს, რაც დღეს ძალიან გვჭირდება.